ხოდაშენის ქუჩა 8 ნომერში. სადაც აღწერეთ, ვინც არიან მართალია მაცხოვრებლები რეალურად, მაგრამ მიწერილები არიან ძალიან ბევრი. ესე რაზეც მოუწერე ხელი და ვეთანხმები ქალბატონს, ეს ხალხი აღარ ცხოვრობს. 30 წელია. ყოველ წელს ვეუბნებით, რომ არ ცხოვრობს, მაგრამ ისე ისე. ყველა ვინც შემოწმებელი სიები არის ცვალებადი. ნუ დაახლოებით რა 8 კაცი ალბათ ეს რა. 8 კაცი არიან. მარტო ამ 8 გვარი. არ ვიცი. არ იცნობენ. ზოგს ვიცნობ, რომელიც ცხოვრობს უცხოეთში, მაგრამ აქ აღარ ცხოვრობენ. აქ აღარ ქალბატონი მაგალითად 4 წელია ბინა გაყიდა და წაბძანდა, რეესტრით გააფორმა ბინა, იგივე მისამართია რატომ უნდა იყოს, ხო? უნდა იყოს ამოწერილი. თქვენი ნომერი ბინისა თქვენიც ვთქვათ. ჩემი ხოდაშენის 5 ნომრის სამხანაგობის თავმჯდომარე ვარ მე. ჩვენთანაც იგივე მეორდება, რომ მოდიან აღრიცხვის ქალბატონები, კოორდინატორები. ძალიან ბევრია ჩაწერილები, რომელიც 15 წლის უკან დათიკაშვილების მთელი ოჯახი გადავიდა ამერიკაში საცხოვრებლად. კიდე ღვაბერიები გადავიდნენ აქედან. სულ ვართ 5 ნომერში, სამი სული ამხელა ეზოში. სივსივა გოჩა, გურჯანაძე ალექსანდრე და გუიშვილი ლეილა, მე თვითონ. სამი სულისგან შედგება 5 ნომერი ხოდაშენის. და ვამტკიცებ ხანაგობის თავმჯდომარე ვარ თვითონ. ბევრია, ძალიან ბევრი. ხო გეუბნები დათიკაშვილების ოჯახი, ვამბერიების და კიდე საპასპორტოს მიერ რამოდენიმე ის ალბათ მიწერილ მოწერილები. აი ასე ბატონო. დაახლოებით რამდენი იქნება? ნუ ერთი ჩემთანაც იქნება 15 კაცი ალბათ. ვინც მოვა ამორჩეველი დაადასტურა. ვეხმარებით ბატონო ამორჩეველთა ლიგას რომ გაასწოროს ეს სიები. გევართ წარჩი თავიდან ბოლომდე. მადლობა. კეთილსინჯისერად მოსახლეობა ჩვენ მოვალეობას ვასრულებთ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა.